აი სუნელი გამოდის ისეთი სასწაულის სუნია. როგორ მიყვარს ეს მაღაზია. ნახეთ როგორი ქვები იყიდება. და ეხლა ავარჩევ თქვენთან ერთად, ვინც ერკვევით ქვებში მომწერეთ. აი ეს ვარდისფერი კვარცი, მოკლედ უნდა ერკვეოდე, აქ რა იყო, მაგრამ ეხლა ვნახე, ნახეთ როგორ არის. აი აწერია რა რისია. აი მშვიდობა, ჯანმრთელობა და მე ავიღებ ესეც. რომელიმეს, რომელიც მიმიზიდავს. ნახეთ რა ლამაზი ქვებია. ვფიქრობ, ეს ხო არ ავიღო, აი ესეთი. რა არის? აი ვიყიდე ესეთი ქვა და შევამატებ ჩემ ქვების კოლექციას. სახლში რომ მივალ დაგათვალიერებინებთ თუ რამდენი ქვები მაქვს. აი ეს შადრევანი მიყვარს კიდე იაფოში. არის ზოდიაქოები, ნახეთ ყველა ეს მე ვარ ტყუპები. ეს კურო, რასაც ვცნობ ისა ლომი, იგორ ჩხალა. ძალიან საყვარელია და უკან აი უსაყვარლესი სახლი აქვს. ძალიან ლამაზი ადგილია. მოვედი იაფოში, აქ არის ძალიან გემრიელი შაურმა. ზოგადად შაურმას არ ვჭამ, მაგრამ აქ არის უპურო უმაიონეზო მხოლოდ ხორცის და ქათმის. ნუ შეგეცნებათ ყველანაირია იქ, მაგრამ მე ავიღებ ქათმის შაურმა, რომელიც მოდის 6-ზე. და გაჩვენებთ თუ როგორია. აი ესე მოდის შაურმა. კარტოფილს არ შევჭამ, რა თქმა უნდა. აი ისრაელში დავჯექი ქართლში და შემხვდა ჩემი სიმღერა. ქართველი აღმოჩნდა ჩვენი მეგობარი, რომელიც 50 წელია აქ ცხოვრობს. 50, ხო? 53. და ქართულად ლაპარაკობს სუფთად. აბა.